როგორც იყო და რანაირეთაც იყო და როგორც ცხოვრობდით 70 წელი, ისე როგორც ცხოვრა, მე მგონი უკეთესი იქნებოდა და რაღაც მომავლისთვის კარგი საქმეზე გვეფიქრა. გაყო, გამოყო ეს მითვისო, ის შეიერთო, შემოიერთო, პრობლემები ეგ ყველაფერი. ძლიერ სახელმწიფოს ბევრი რამზე გაკეთება შეუძლია, მაგრამ ჩვენ სახელმწიფოს პოლიტიკურად ეხლა შიგ ჩაღრმავება ძალიან ძნელია და შიგადაშიგ უკვე რეალურ მხარეებს თვითონ უფრო აქცევენ ყურადღებას, ვიდრე ჩვენაირი საზოგადოება. გრძნობ ამას, რომ აგრესორთან საკითხების მოგვარება ძალიან ძნელი იქნება. ჩვენი ტერიტორია, მე ამას ვიტყვი. Da, საქართველო უნდა აღდგეს. Merera ro ikosebi tskhovroben, isini main chveni dzmebi arian, chveni megobrebi. Eseni tviteulma chvenganma unda gavitavisot, es rom gvesmodes da realurat magalitad me rom vitsi rom es chem sakhemtsipos azaralebs da chem tskhovrebas ar gavaketebdi namdilat. Visats sad unda ik sheuertes, chemtvis mishnoloba ara ak. Politikuri chkhubis da es areulobis momkhri ara var. Es autsileblat chemi azret, unda mogvardes saubrit temit ragatsa მიდგომა უნდა გამოვნახოთ საერთო ენა. სახელმწიფო აუცილებლად, აბარა, მის გარეშე ხო არ წყდება მაინც არაფერი. სახელმწიფო ერთ-ერთი წამყვანია და ხალხიც მერე წაყვება თავისთავად. იმიტომ რომ სხვა გასახანი არ აქვს მაგათ. შეფარებულები არიან. აი როგორც რაც რო ეშინია ვიღაცა, როგორც ჩემენ რაღაცა და ვიღაცას რო შეეფაროს, ძლიერს რო აი ეგრე არიან. Ჩვენ არავართ ეგრე, რომ შევეფაროთ. ჩვენ შეფარებულები ვიყავით, მაგრამ დედა გვიტირეს. ისე შეერთებული იყვნენ მამაძაღლიშვილები, ვინ უშლიდა ხელს, რას გრაბოდნენ, რას უძრებოდნენ იმ პუტინსა და რასპუტინს. რუსეთს არ ამ დაკაცო. ერთი ბეწვა გასვლა გამოსვლა არ აქვს, ზღვა და ისე ვქვა, თვითფრინავი და მისვლა მოსვლა, ახლა მითხომ აფრინდეს გადახდეს გადმოსვლა. ერთ ადგილზეა, ენაძრება მაგას. მაგა თავისი რა აქვს. ვიყავით ერთად, მყოფილიყავით. Bolumde. Azri yoksa magiz bitum şovertte.